გადაცემის წარმოდგენია ალიანს ჯგუფი. გადაცემის სპონსორია სამშენებლო დეველოპერული კომპანია ტექტო ჯგუფი. გადაცემის სპონსორია Garden Hills, საცხოვრებელი უბანი ძველ თბილისში. გადაცემის სპონსორია საცხოვრებელი კომპლექსების მოვლისა და მენეჯმენტის კომპანია Benny Comforti. შუდობისა 18 ივნისის უძრავი ქონების პროსპექტს ვიწყებთ სექტორში მიმდინარე მთავარი სიახლეებისა და პროექტების შესახებ. ამბებს გუგა კობახიძესთან ერთად თათია ჩაფიჩაძე მოგიყვებით. მოგესალმებით BMG-ს გუნდთან და ალიანს ჯგუფთან პარტნიორობით მიმდინარე კვირის გამოშვებას ვიწყებთ. რას ნახავთ დღევანდელ გადაცემაში ანონს გადავხედოთ. გალტენ ტაგარტმა მაისის მონაცემები განაახლა, როგორ დასრულდა თვე სექტორისთვის და შეიცვალა თუ არა ფასები. დეტალებს რამდენიმე წუთში ჩვენი პარტნიორები კახა სამკურაშვილი გალტენ ტაგარტის სექტორული კვლევების მიმართულების უფროსი და ზურაბ თავყელიშვილი გალტენ ტაგარტის ანალიტიკოსი გაგვიზიარებენ. რა გავლენას ახდენს შერბილებული რეფინანსირების განაკვეთი და გაუფასურებული ლარი იპოთეკური სესხების საპროცენტო განაკვეთებზე და როგორია 2024 წლის განმავლობაში დაკრედიტების მაჩვენებელი. რამოდენიმე წუთში თემაზე სასაუბროდ საქართველოს საბანკო ასოციაციის პრეზიდენტი ალექსანდრე ძნელაძე შემოგვიერთდება. მრავალბინიან საცხოვრებელ სახლებზე მოთხოვნა შემცირებულია. რა ცვლილებებს განიცდის კერძო სახლების ბაზარი რაღირს მიწისფასი თბილისსა და მის შემოგარენში? დეტალებზე პროექტ შინუდის მართველი პარტნიორთან ნიკა ქევხიშვილთან და ბროკერიჯის მართველი პარტნიორთან ილია ინაშვილთან ერთად ვისაუბრებთ. და დღევანდელი გადაცემის ბოლო ბლოკში გაყიდვებში მარკეტინგის როლზე უნდა ვისაუბროთ მარკეტერი საზოგადოებასთან ურთიერთობის სპეციალისტი სალომე სიხარულიძე და მარკეტინგული სააგენტო პერფორმანს დამფუძნებელი გოგა ბერიძე იქნებიან ჩვენი სტუმრები. იქამდე კი მოკლედ კვირის სიახლეების შევაჯამოთ. 2024 წლის პირველ კვარტალში გასული წლის შესაბამის პერიოდთან შედარებით მშენებლობის სექტორში ხელფასები 22.3%-ით გაიზარდა და 2624 ლარი შეადგინა. სექსტატის მონაცემებით მშენებლობაზე მაღალი ხელფასები ფიქსირდება საფინანსო და სადაზღვო საქმიანობებში 4519 ლარით, ინფორმაცია და კომუნიკაცია 3956 და პროფესიული სამეცნიერო და ტექნიკური საქმიანობები 2672 ლარი. 2024 წლის პირველ კვარტალში საქართველოში საშუალო თვიური ნომინალური ხელფასი გასული წლის შესაბამის პერიოდთან შედარებით 13.2%-ით გაიზარდა და 1943 ლარს გაუტოლდა. მოქალაქეთა კუთვნილი დიდი ოდენობით თანხების თაღლითურად დაუფლების ფაქტზე საქართველოს პროკურატურამ 5 პირი დააკავა. შესაბამის ინფორმაციით ორგანიზაციულმა ჯგუფმა თითქოს და მრავალბინიანი საცხოვრებელი სახლების მშენებლობის მიზნით სხვადასხვა წლებში შპს დელუქს დეველოპმენტ და შპს დემაქს გოთუა დააფუძნეს. ბინის შეძენით დაინტერესებულ მოქალაქეებთან ნასყიდობის ხელშეკრულებები გააფორმეს, რომლის საფუძველზეც მესაკუთრეთათვის უძრავი ქონების გადაცემის ვალდებულება აიღეს, რის შედეგადაც დაზარალებულებმა ორივე კომპანიის საბანკო ანგარიშებზე დიდი ოდენობით თანხები ჩარიცხეს. ხსენებული დანაშაულებრივი სქემით დანაშაულებრივი ჯგუფის წევრები 111 მოქალაქის კუთვნილ 10 მილიონ ლარს დაეუფლებიან. თბილისის საკრებულო მიპოდრომთან 79 სართულიანი ცათამბჯენის აშენებას მხარი დაუჭირა. ქართო ფონდის მიერ გაყიდული 80000 კვადრატული მეტრის მიწის ნაკვეთზე თბილისში ყველაზე მაღალი ცათამბჯენის მშენებლობა იგეგმება. პროექტის დეველოპერია Central Park Avenue, რომელმაც აღნიშნული უძრავი ქონება ბიძინა ივანიშვილის საქველმოქმედო ფონდისგან 2023 წლის ოქტომბერში შეიძინა. აღნიშნული კომპანიის აქციონერი ბისოლ ჯგუფია. საპროექტო დოკუმენტაციის თანახმად ადგილზე 7 ნაგებობის მშენებლობა იგეგმება. ყველაზე მაღალი ნაგებობის მაღლა კი 259 მეტრი იქნება. ამჟამად დედაქალაქში ყველაზე მაღალი ცათამბჯენი აქსის ტაუერსია, რომელიც 159.5 მეტრის სიმაღლის არის. სლოვაკურ ქართული საინვესტიციო ჯგუფის ჯინო ჰოლდინგის ინვესტიციით ბაკურიანში თერმული სასტუმრო ჯინო თერმალ ჰოტელი შენდება. როგორც BMG-სთან საუბრისას კომპანიის პრეზიდენტმა ნოდარ გიორგაძემ განაცხადა, პროექტის საინვესტიციო ღირებულება 5 მილიონი ევროა, საიდანაც 1.5 მილიონი უკვე ინვესტირებულია.
Gino Thermal Hotel-ის გახსნა 2026 წელს იგეგმება. Ქართულ-სლოვაკური კომპანია Gino Holding-ი საქართველოში ჯამურად 300 მილიონი ევროს საინვესტიციო ღირებულების 4 პროექტს ახორციელებს. ბოლო 10 წლის განმავლობაში კი ჯგუფის მხრიდან ქვეყანაში 110 მილიონი ევროს ინვესტიციაა განხორციელებული. Gino Holding-ის მიმდინარე პროექტების პორტფელში ყველაზე მსხვილი თბილისის ბულვარის 250 მილიონ ევროიანი პროექტია, რომელიც აკვაპარკ Gino Paradise-ის მიმდებარე ტერიტორიაზე გაშენდება, როგორც BMG TV-ის გადაცემა წერტილში სტუმრობისას Gino Holding-ის პრეზიდენტმა ნოდარ გიორგაძემ განაცხადა, პროექტი ერთ სივრცეში გაერთიანებს როგორც საცხოვრებელ, ისე სავაჭრო, საოფისე და სასტუმრო ინფრასტრუქტურას. მინიმწვანე ქალაქი 30 ჰექტარზე გაშენდება, რომელიც სკოლას, ბაღს, სავაჭრო ცენტრს და სასტუმროებს გაერთიანებს. ცალკე დაგეგმილია 850 და ავტომობილზე გათვლილი პარკინგის მშენებლობაც ინვესტორის გეგმით თბილისის ბულვარის პროექტი სავარაუდოდ 5-6 წელიწადში დასრულდება. ინოვაციური მულტიფუნქციურ პროექტი ლისტრიოში საზაფხულო აქცია მოქმედებს. მომდევნო ერთი თვის განმავლობაში მსურველებს 32 თვეზე გათვლილი შიდა უპროცენტო განვადების გაკეთების შესაძლებლობა აქვთ, რომლის ფარგლებში მთლიანი ბინის ღირებულების 30%-ის დაფარვა მოუწევთ. დარჩენილ 70%-ის გადახდა კი პროექტის ჩაბარების შემდეგ საბანკო განვადებისან სრული დაფარვით იქნება შესაძლებელი. რა ითვალისწინებს ინოვაციური პროექტი ლისის ტბის მიმდებარედ, დეტალებს სიუჟეტიდან მოგიყვებით. ლისისტვის მიმდებარედ მულტიფუნქციური კომპლექსი ლისიტრიოს მშენებლობა უწყვეტ რეჯიმში მიმდინარეობს. ადაბე ბლოკში უკვე მოწყობილია საძირკვლის ფილა და საპარკინგე ზონები. ამ დროისთვის კი ტერიტორიაზე კომერციული ფართების გადახურვის სამუშაოები მიმდინარეობს. პროექტის ფარგლებში ამაშუკელის 5 ნომერში 3-15 სართულიანი კორპუსი აშენდება, მიწისქვეშა 2 სართულით და 200-ზე მეტი საპარკინგე სივრცით. მიწისზედა 2 სართული კომერციულ ფართებს დაეთმობა, სადაც მომხმარებლებისთვის ჰიპერმარკეტები, საკვები და გასართობი ზონები განთავსდება. საოფისე ფართებისთვის განკუთვნილი იქნება 3 სართული, ხოლო მე-5-დან მე-15 სართულის ჩათვლით საცხოვრებელი ბინებია დაპროექტებული. კომპლექსის უპირატესობა მისი ქალაქის ცენტრთან სიახლოვე და ამავე დროს გამწვანებული ლოკაციაა. ეკოლოგიურად სუფთა გარემოში დამატებით კომფორტსა და ჰარმონიას ქალაქზე პანორამული ხედები ქმნის. როგორც კომპანიის აღმასრულებელი დირექტორი გვიყვება, პრემიუმ სეგმენტზე გათვლილ პროექტში განსაკუთრებული ყურადღება ეთმობა სამშენებლო მასალების ხარისხს და მშენებლობის პროცესის მუდმივ მონიტორინგს. ხაზგასმით უნდა აღვნიშნო, რომ ჩვენთვის მნიშვნელოვანია სამშენებლო პროცესის უმაღლესი ხარისხის მასალებით წარმოება. ბაზარზე ვთანამშრომლობთ ისეთ კომპანიებთან, რომლებიც გვაწვდიან ეტაპობრივად უმაღლესი ხარისხის სამშენებლო მასალებს. მე მინდა რომ ეს ჩემმა მომავალმა მობინადრეებმა, მომავალმა მეზობლებმა იცოდნენ. ამისთვის აი აღნიშნავ, რომ ბანკი, საქართველოს ბანკი, როგორც კვარტლურად, ასევე ყოველთვიურად ანხორციელებს როგორც სამუშაო პროცესის შემადგენელი ნაწილების, ასევე ხარისხის მონიტორინგს. რაც შეეხება საბანკო მიმართულებით, საცალო პრემიუმ საბანკო მომსახურებას მინდა გავუსვა ხაზი, უახლოეს დღეებში იგეგმება სოლო დეპარტამენტთან ხელშეკრულების გაფორმება, რაც საშუალებას გვაძლევს, რომ ამ სეგმენტ საბანკო მიმართულებით შევთავაზოთ ჩვენი პროდუქტი მრავალფეროვანი, ესე ვთქვათ, მოგადახდის მორგებული პირობებით. ლისიტრიოს კიდევ ერთი უპირატესობა ჯანსაღი ცხოვრების წესის ხელშეწყობა. ამიზნით მობინადრეებისთვის სამი სახეობის, ზღვის, მარილის და ფინურის სპა ცენტრი, ღიაუზი და სავარჯიშო დარბაზია გათვალისწინებული, ასევე ველობილიკები და ლოკაციები ღია სპორტული აქტივობებისთვის. კომპლექსში იქნება სასტუმროს ტიპის ლობი, 24 საათიანი ვიდეო მონიტორინგი, დაცვა და უსაფრთხოების უახლესი სისტემები, რაც ტერიტორიაზე უცხო პირების გადაადგილებას მინიმუმამდე შეამცირებს. მნიშვნელოვანია, რომ კომპანია მომდევნო ერთი თვის განმავლობაში დაინტერესებულ პირებს გადახდის განსაკუთრებულ პირობებს თავაზობს. საზაფხულო შეთავაზების ფარგლებში მსურველებს შესაძლებლობა ექნებათ პროექტის დასრულებამდე ბინის ღირებულების მხოლოდ 30%-ით დაფარონ. ჩვენთან მომხმარებლებს ბინის შეძენა შეუძლიათ როგორც შიდა უპროცენტო განვადებით პროექტის დასრულებამდე, ასევე ბანკის უზრუნველყოფით. ამჟამად ვაანონსებთ აქციას, რომელიც გულისხმობს, რომ ერთი თვის განმავლობაში მომხმარებლებს შეეძლებათ, რომ ბინის ღირებულების მხოლოდ 30% გადაანაწილონ 32 თვეზე და შემდეგ დანარჩენი 70% შემოიტანონ ერთიანად ან გააგრძელონ ბანკთან ურთიერთობა. ლისიტრიო ლისი თაუერსის მორიგი პროექტია, რომელიც მომხმარებელს თანამედროვე სტანდარტების მიხედვით შექმნილ ჯანსაღ და უსაფრთხო
საფრთხო დეველოპერულ პროექტებს 2017 წლიდან სთავაზობს. საკმაოდ დატვირთულია კომპანიის სამომავლო გეგმებიც და ის მიზნად ისახავს როგორც დედაქალაქის, ისე რეგიონების ურბანულ განვითარებას. კომპანია წლის ბოლომდე ქალაქის მასშტაბით რამდენიმე მსხვილი პროექტის დაწყებას აანონსებს. კომპანია ტრიო ჯგუფი მოგეხსენებათ ბაზარზე 2023 წლიდან ოპერირებს ამ დასახელებით, მაგრამ მინდა ხაზი გაუსვა იმას, რომ ჩვენ ჯგუფს აქვს მრავალწლიანი გამოცდილება კონკრეტულად კომპანიას სამშენებლო სექტორში და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ ამ ეტაპზე კონცენტრირებული ვართ მიმდინარე პროექტზე, წლის ბოლომდე 2024 წელს გულისხმობ, დაანონსდება ახალი პრემიუმ კლასის სამშენებლო პროექტები, რომელიც ვფიქრობ, რომ კიდევ უფრო მიმზიდველს გახდის და კიდევ უფრო საინტერესოს ჩვენს კომპანიას იმ კუთხით, რომ ასეთი ტიპის და ასეთი პროდუქტის, რომელიც კონცენტრირებული იქნება ხარისხზე, ბაზარზე მეწოდების კუთხით ვიქნებით ერთ-ერთი გამორჩეული და ჩვენი კონკრეტული ნიშა გვექნება, ესე ვთქვა, ბაზარზე. ჩვენ ამის ამბიცია გვაქვს და ჩვენ ვიცით, როგორ უნდა წავიყვანოთ ამ მიმართულებით ჩვენი სამშენებლო პროცესი. ლისიტრი 35 მილიონ დოლარიანი პროექტია, რომელიც 60000 კვადრატულ მეტრზე შენდება. პროექტის დასრულების ვადა 2027 წლის გაზაფხულია. რა შედეგი დასრულდა მაისი უძრავი ქონების სექტორისთვის? დღეს მონაცემებს ჩვენს პარტნიორ გალდან დაგართან ერთად განვახლებს კახა სამყურაშვილი, გალდან დაგარდის სექტორული კვლევების მიმართულების უფროსი და ზურაბ თავყელიშვილი, გალდან დაგარდის ანალიტიკოსი არიან ჩვენთან ერთად. დღე მშვიდობისა, მადლობა სტუმრობისთვის. მაისი როგორი იყო? რა შედეგები დასრულდა? მოლოდინი იყო, რომ უნდა შემცირებული იყო არსებული დასვენების დღეებიდან თუ პოლიტიკური პროცესებიდან გამომდინარე, რას აჩვენებს ტრანზაქციები? კი ბატონო, შეიძლება ითქვას, რომ რეალობა მოლოდინებს შეესაბამება, იმიტომ რომ მაისში გაყიდვების რაოდენობა დაახლოებით 8% შემცირდა წინა წლის იგივე პერიოდთან შედარებით, ანუ დარეგისტრირებული ტრანზაქციების ნაწილში. ანუ ეს ორივე იმპაქტორს უკავშირდება, რაც აღნიშნეთ. ანუ პირველი ეს არის დასვენების დღეების დიდი რაოდენობა იყო საკმაოდ მაისში, დაახლოებით 15 არასამუშაო დღე იყო, და ასევე არასტაბილური გარემო, რაც ბუნებრივია ადამიანებს უბიძგებს, რომ გადადონ შესყიდვა. თუმცა ანუ ერთის მხრივ აქ გასათვალისწინებელია ეს, ამაზე ყოველ მოსვლაზე ვსაუბრობ თითქმის, რომ ანუ დაგვიანებული და რეგისტრაციების პრაქტიკა არსებობს ბაზარზე და რეალურად წინასწარი მონაცემებით ჩვენი რაღაც დეველოპერებთან კომუნიკაციით რეალურად შემცირება უფრო მაღალია ვიდრე 8% პირველად ბაზარზე მაისის მონაცემების მიხედვით. თუმცა ნუ ივნისში უკვე სიტუაცია ცვლილებისკენ არის წასული და ანუ ეს უკვე წინასწარი მონაცემ შეიძლება ამაზე საუბარი. განწყობა გაუმჯობესებულია მყიდველების მხრიდან და ანუ ვფიქრობთ, რომ აი მომდევნო თვეში უკვე რაღაცა შედარებით შემცირება, რომელიმე უფრო მეტად შეეხო, უფრო ისეთ კონკრეტულ სეგმენტს თუ არ ვიტყოდი სიმართლე რომ ვთქვა, რომ რაღაცა რომელიმე სეგმენტში მეტად არის, ანუ ესეთ ტენდენციას ყოველ შემთხვევაში ჩვენ ვერ ხედავთ, რომ ან რაღაც პირობითად პრემიუმში უფრო მეტად არის, ან ბიუჯეტურში, ან საშუალო სეგმენტში. ვფიქრობთ, რომ ანუ ეს ისეთი მომენტი არის, როგორიც იყო ხა პირობითად მაისში მაგალითად, როცა ყველა სეგმენტზე გავლენას ახდენს გადაწყვეტილების მიღების ნაწილში და შესაბამისად ესეც მოხდა. რაც შეეხება აი ამ ნაწილში, აი გაყიდვების ჭრილში მოლოდინებს, ვფიქრობთ, რომ ანუ რაღაც თვალსაზრისით ეს რაღაც გადადების მომენტი კვლავ შენარჩუნდება, როგორც მაისში, ისე ივნისში, იმიტომ რომ ადამიანები მაინც მოლოდინის რეჟიმში არიან. თუმცა ივნისში რა იწვევს ამ მოლოდინის რეჟიმში? მოლოდინს იწვევს ის, რომ პირობითად ეს არასტაბილური გარემოც შედარებით უკვე დასტაბილურებულია და რაღაცა იმ პირობითად უახლოეს მომავალში მომხმარებელს, მომხმარებელი რომელიც რაღაც გადაუწყვეტელი იყო ამ გადაწყვეტილების მიღების პროცესში, რაღაცა ისეთი ფაქტორებს ამ ეტაპზე რაღაც ვისაც საჭიროება აქვს, ყოველ შემთხვევაში ვფიქრობ, რომ ანუ უკვე შეიძლება რომ დაბრუნდეს ბაზარზე. და აი კურსის ნაწილშიც, ანუ ხშირად წინა თვეში იყო მომენტი, როცა აი დღის განმავლობაშიც კი ძალიან დიდი მერყეობა იყო და რაღაც შესაძლოა შეთანხმებული ტრანზაქცია შესაძლოა მომხმარებლისთვის მნიშვნელოვნად გაძვირებულიყო უბრალოდ ერთი დღის ჭრილში, იმიტომ რომ ეს დანაკლისი თქვენთან გადმოვა კიდე თუ შეიძლება. როგორი მოლოდინია თქვენთან და დეველოპერებში? შეიძლება ეს დანაკლისი მომდევნო თვეებზე გადანაწილდეს და დაბალანსდეს,
თუ რეალურად წლის ბოლომდე შეიძლება ეს დანაკლისი ესეც დარჩეს და მიმდინარე წელი გარკვეულწილად ჩაითვალოსო უფრო მეტად შემცირდა ვიდრე რაღაც მოლოდინი არსებობს. ეს დამოკიდებული არის ზოგადად ქვეყნის შიგნით არასტაბილურ როგორ რამდენი ხანი გაგრძელდება, რაც როგორც ახალ აღნიშნა როგორც კურსის მკვეთრ ცვლილებას უკავშირდება, ასევე შიგნით ქვეყნის შიგნის სტაბილურობას. ეს არის განსხვავებული ფაქტორი, როდესაც ინვესტორები და მკიდველები ბინის ყიდვის გადაწყვეტილებას იღებენ. შესაბამისად, თუ ეს განგზობითი პროცესი აღმოჩნდა და წლის ბოლომდე არ დასტაბილურდა სიტუაცია ქვეყნის შიგნით, ამან შესაძლოა რომ ეს გადადებული ტრანზაქციები ჯერ ისევ შეაჩეროს. თუმცა ჩვენ არ ვთვლით, რომ ეს ტრანზაქციები უბრალოდ გაუქმდა, ისინი ელოდებიან სტაბილურობას და ვფიქრობთ, რომ როგორც კი სტაბილიზაცია დაისადგურებს ბაზარზე, შესაბამისად ისინიც დაასრულებენ. ესე თუ ქონდა რაიმე გავლენა ამ გადავადებულ მოთხოვნას? ფასზე ლარის გაუფასურებაც იყო ერთ-ერთი მთავარი წინაპირობა. კი ბატონო, როგორც აღვნიშნეთ, ანუ ლარის გაუფასურებაც ერთ-ერთი არასტაბილურობის ფაქტორია. თუმცა ანუ ფასზე მთავარი კომპონენტები რაც არის, ეს სამშენებლო ხარჯები თვითონ, რაც შედგება ორი ძირითადი კომპონენტისგან, ეს არის სამშენებლო მასალები და ხელფასები. აქ არ იგრძნობა რომ ქვევით მოდის ფასები. რეალურად სამშენებლო მასალები ერთი წელი არის თითქმის ერთნაირ ნიშნულზე ნარჩუნდება, თუმცა ხელფასები ჯერ ისევ თვიდან თვემდე ზრდადი არის და შესაბამისად მუშახელის გამოწევაც საკმაო პრობლემად რჩება დეველოპერებისთვის ჯერჯერობით. შესაბამისად ეს ფაქტორები, ანუ ეს მაღალ დონეზე შენარჩუნება ხარჯებისა, რა თქმა უნდა, საბოლოოდ ითარგმნება უკვე გასაყიდ ფაზებში და მიუხედავად იმისა, რომ ზრდის ტემპი შენელებულია, მაინც თვიდან თვემდე მცირედით ფასები პირველად ბაზარზე ისწრებს. საბანკო სექტორი როგორ აღიქვავს აი ამ დაპაუზება გადავადების საკითხებს? ხო არ ჩნდება უფრო მოჭარბებული რისკები? ხო არ ჩნდება საკითხები, რომ შეიძლება დეველოპერულ სესხებზე ან ველოდოთ პროცენტის გაზრდას ან რაღაცა აქაც დაპაუზებას და გადავადებას? კი ბატონო, ჯერჯერობით ერთ თვიან შენელებასთან გქონდა საქმე, რაც ანუ ბევრჯერ ყოფილა, ანუ უკვე ბოლო 5 წელია ძალიან აქტიურად ვაკეთებთ ამ სექტორის ანალიტიკას, შეიძლება 6-ით შეიძლება უკვე და უკვე ბევრი კრიზისი გავიარეთ და ბევრი არასტაბილურობის პერიოდი, თუნდაც იმის მსგავსი რაც ეხლა გქონდა და ვფიქრობ, ანუ ეს რაღაც ჯერჯერობით ეს ერთთვიანი ჩავარდნა, მოდი ესე დავარქვათ, არ არის იმის საფუძველი, რომ რაღაცა გრძელვადიან პერიოდში რისკების გადაფასება მოხდეს და მომეტებული, ასე ვთქვათ, რისკის შემცველი იყოს. თუმცა ანუ აქ გასათვალისწინებელია ის, რომ თუ რაღაცა ესეთი მოცემულობა გაგრძელდება რამდენიმე თვის განმავლობაში, ამას ბუნებრივია გავლენა ექნება ყველა მხრის რაღაცა დამოკიდებულებაზე. ჩვენთვის დღეს არის რამე რისკები ბაზარზე, რასაც ხედავს გალდე? დღეს, ანუ ამ ეტაპზე, ანუ აი მაისიდან გამომდინარე, ვფიქრობთ, რომ ანუ ვერ ვიტყვით, რომ რისკები მნიშვნელოვნად არის გაზრდილი, ანუ შეიძლება ითქვას, რომ რაღაცა მეტი სიფრთხილის საჭიროება გააჩინა ამ მონაკვეთმა, იმიტომ რომ თუ რაღაცა გრძელი პერიოდის განმავლობაში გაგრძელდა, მერე უკვე შეიძლება ფასების კორექციაც მოხდეს ბაზარზე. თუმცა ამ ეტაპზე ვფიქრობთ, რომ სიტუაცია კვლავ ჯანსაღია უძრავი ქონების ბაზარზე. მადლობა. მადლობა გალტენ ტაგარტს განახლებული ინფორმაციისთვის. ჩვენ შემდეგ სტუმართან ერთად კი იპოთეკურ სესხების საპროცენტო განაკვეთებზე უნდა ვისაუბროთ. ბოლო ერთი თვის განმავლობაში ლარი დოლართან მიმართებით თითქმის 10%-იან გაუფასურებას აჩვენებს. გუშინდელი ვაჭრობის შედეგად ეროვნული ვალუტა მცირედით კიდევ გაუფასურდა და თითქმის 2.87 ლარს მიაღწია. ეს ყველაფერი კი იმ ფონზე, როცა საქართველოს ეროვნულმა ბანკმა ბაზარს ჩამურად 168 მილიონი დოლარი მიაწოდა. რაც შეეხება რეფინანსირების განაკვეთს, 23 მაისის გამართულ მონეტარული პოლიტიკის კომიტეტზე მარეგულირებელმა განაკვეთი დამატებით 0.25 პირობითი პუნქტით 8%-ამდე შეამცირა. რა ასახვა ექნება ამ ორ ფაქტორს საპროცენტო განაკვეთებზე? დეტალებზე სასაუბროთ საქართველოს საბანკო ასოციაციის პრეზიდენტი ალექსანდრე ძნელაძე შემოგვიერთ და მოგესალმებით. გამშვიდობა. გამარჯობა. წეგამ საუბრობდით ჩვენ მცირე შეფერხებებზე უძრავ ქონებაში. ეხლა ვხედავთ, რომ გარკვეული პოზიტივი გვაქვს, შემცირდა განაკვეთები. რა არის ამის გამომწვევი მიზეზი და ცოტა მომავალში რა პროგნოზები არსებობს?
დიახ, უპირველეს ყოვლისა უნდა ვთქვათ, რომ მოგისალმებით, მივესალმები მაყურებლებს და უპირველეს ყოვლისა უსურვებ დღევანდელ დღეს კიდევ საღამოს ძალიან კარგი სიახლეებით უგულშემატკივროთ ჩვენს გუნდს და ძალიან დიდი იმედებით ველოდებით საღამოს. რაც შეეხება იპოთეკურ სესხებს და იპოთეკური სესხების საკრედიტო პორტფელს, უნდა ვთქვათ, რომ საპროცენტო განაკვეთების აქვს შემცირების ტენდენცია, როგორც 23 წელს, ასევე 24 წლის დასაწყისში. ეს პირდაპირ პროპორციულად არის მიჯაჭვული რეალურად რეფინანსირების განაკვეთზე. როგორც იცით, 23 წლის მეორე ნახევარში და წლის დასაწყისში პრაქტიკულად გვაქვს ჩვენ რეფინანსირების მონეტარული პოლიტიკის შემსუბუქების კარგი ტენდენცია, რამაც პირდაპირ პროპორციულად ასახა ეს ყველაფერი იპოთეკური პორტფელზე. მაგრამ მეორე ნაწილი არის, რომ აქვე უნდა ვთქვათ, რომ გარკვეული ეფექტი მონეტარული პოლიტიკის განაკვეთის შემსუბუქების დროს აისახება მომენტალურად. ეს არის არსებული სესხები, სხვა განაკვეთიანი სესხები, რომელიც რეალურად მიბმული არის მონეტარული პოლიტიკის განაკვეთზე. მაგრამ აქვე არის ახალი შეთავაზებები. ახალი შეთავაზებების ნაწილში შემიძლია ვთქვა, რომ გარკვეულწილად ასახვა სრული არ არის ამ კუთხით და ამას აქვს სხვადასხვა წინაპირობები. მაგალითისთვის შეგვიძლია ვთქვათ, უკანასკნელ პერიოდში ლარის კურსის მერყეობა, არსებულ სიტუაციაში, როგორც იცით, ანუ არსებულ მდგომარეობასთან ერთად ემატება მოსალოდნელი არჩევნები. არჩევნების წინაპერიოდში ვიცი 2020 წლის მაგალითი, ჩვენ შემთხვევაში მათ შორის ლარის კურსის მერყეობის ნაწილი, ასევე რეგიონთან მიმართებაში შეგვიძლია ვთქვათ, რომ ყოველთვის არჩევნების წინაპერიოდში არის გარკვეული მერყეობა, როგორც ლარის კურსის მიმართულებით, ასევე მოლოდინების გადავადება, ანუ სურვილების გადავადება ხდება ხოლმე, მათ შორის შეიძლება ითქვას ეს უძრავ ქონებასთან მიმართებაშიც. დღეს ერთგვარად გვაქვს განსხვავებული სიტუაცია, შეიძლება მღელვარება ცოტა უფრო მეტი ნაწილია, მაგრამ ვერ ვიტყვით, რომ კოლოსალურად განსხვავდება ეს ყველაფერი, ვთქვათ, ყველა სხვა პერიოდთან შედარებით. წეღან ახსენეთ, რომ იპოთეკური სესხების რეფინანსირების განაკვეთს ჰქონდა გავლენა და გაიზარდა პირველი ეფექტი. ვნახეთ, თუ შეგვიძლია ვთქვათ, მიმდინარე წლის პირველ ხუთშაბათში წინა პერიოდთან შედარებით რამდენია ეს ზრდა, რამდენად ხელშესახები, იმიტომ რომ სულ საუბრობდით წინა პერიოდში, რომ იზრდებოდა მოთხოვნა უძრავ ქონებაზე, მაგრამ იპოთეკით უზრუნველყოფილ უძრავი ქონების წილი არ იყო გაზრდილი წელს რა სურათია. კარგი, ესეთი მაჩვენებლები, რომ მაჩვენებლებს რომ მიუბრუნდეთ და ვთქვათ, საკრედიტო პორტფელი ეს ზრდის ტემპი მთლიანობაში 2023 წლის განმავლობაში ქონდა 20%-იანი, აპრილისთვის მაჩვენებლებით გვაქვს 3.30% მთლიანად ზრდა. საცალო საკრედიტო პორტფელის საპროცენტო განაკვეთების პროცენტული ზრდა გვაქვს ჩვენ 2023 წლის განმავლობაში 21.14%. აპრილის მაჩვენებლით, ანუ წლევანდელი წლის მაჩვენებელი არის დაახლოებით 4%. აქვე მინდა აღვნიშნო, რომ 12-იანი გადათვლით საკმაოდ მაღალი არის ზრდა სამომხმარებლო სესხების კუთხით. ზრდა რაოდენობაშია მოცემული თუ? არა, მოცულობაზე საუბრობთ. საცალო პროდუქტების წილი მთლიან პორტფელში ასევე მზარდი არის. დღეის მდგომარეობით არის 21.28%. მაგალითისთვის, რო გითხრათ, 2020 წელს ეს იყო 17.90%. მუდმივად ზრდის ტენდენცია ქონდა. ანუ რეალურად, ესე რომ შევხედოთ, უფრო მეტად იზრდება საცალო პროდუქტები, ვიდრე სხვა საკრედიტო პორტფელი. ასევე იპოთეკური სესხების კუთხითაც, რო ვთქვათ, მნიშვნელოვანი ზრდა არის, როგორც აშენებული ფართების ნაწილში, ანუ რეალურად დასრულებული პროექტებისთვის გაცემული იპოთეკური სესხები, ასევე დაუსრულებელი მშენებლობების კუთხით. მაგალითად, მშენებლობის პროცესში არსებული სესხები, თუ 2020 წლის მაჩვენებლით იყო 659 მილიონი, დღეს 1.600
მილიონი არის, რაც მნიშვნელოვნად აღემატება, ანუ 4 წლის განმავლობაში მნიშვნელოვნად გაიზარდა. ასევე პროცენტებზე რო ვისაუბროთ, ანუ საპროცენტო ანაკვეთების კუთხით. მნიშვნელოვნად გაიზარდა 2023 წელს იპოთეკურ სესხებზე საპროცენტო განაკვეთი, 2022 წელში თუ იყო ეს 8.47%, რომელიც ასევე წინა პერიოდთან შედარებით უკვე მზარდი იყო, 2023 წელს ეს 10% მეტი იყო, მაგრამ შემცირების ტენდენცია ჰქონდა 10-დან ახლოს არის 9.96 არის დღის დგომარეობით, ანუ აპრილის დგომარეობით და შემცირების ხასიათი ჰქონდა, მაგრამ აქვე უნდა აღნიშნოთ, რომ მონეტარული პოლიტიკის ქანაკვეთი მნიშვნელოვნად მაღალი იყო, ანუ მკაცრი იყო არამხოლოდ საქართველოში, არამედ როგორც იცით, არ შეუმცირებია ამერიკის შეერთებულ შტატებს, მეორეჯერ იგივეზე 5.5%-ზე ესე ვთქვათ შეინარჩუნა ევროკავშირში, შემცირდა, მაგრამ მცირედით 25 პუნქტით, ანუ 0.25%-ით შემცირდა. და ესეც ივნისში, როდესაც ველოდებოდით, რომ ადრეულ გაზაფხულზე მარტშიც კი შესაძლებელი იყო, რომ შემცირებულიყო. აქედან გამომდინარე შეგვიძლია ვიგულისხმოთ, რომ და ნუ რეგიონზე არ საუბრობ, რეგიონში ყვავინდებურად მაღალი რისკი არის შენარჩუნებული და მაღალი კაცრი მონეტარული პოლიტიკა. აქედან გამომდინარე შეგვიძლია ვივარაუდოთ, რომ წლის ბოლომდე კვეთრი მერყეობა შეიძლება არ იყოს ამ თვალსაზრისით, მაგრამ გულისხმობთ ცესხების გაძვირების კუთხით საპროცენტო განაკვეთებზე გავლენას. მაგრამ აქვე მინდა, რომ მაყურებლებისთვის უფრო ზუსტად აუხსნავ, თქვათ, რას ნიშნავს, ანუ მონეტარული პოლიტიკის განაკვეთის ზრდა. პირდაპირ პროპორციულად აღნიშნული მიბმული არის ინფლაციის მაჩვენებელზე. დღეის დგომარეობით ინფლაციის მაჩვენებელი მნიშვნელოვნად არის შემცირებული. აქვე უნდა ვთქვათ, რომ მონეტარული პოლიტიკის განაკვეთი კვლავინდებურად მაღალი არის, ანუ კვლავინდებურად მკაცრი არის საქართველოში, მაგრამ მიუხედავად ამისა ლარის ვოლატილობამ, ანუ ცვალებადობამ შესაძლებელია იქონიოს ზეგავლენა ინფლაციურ მაჩვენებელზე. აქვე მნიშვნელოვანია გავითვალისწინოთ, რომ ენერგორესურსებთან მიმართებაში ცვალებადი არის ფასები, როგორც უცით ნავთობის ფასები არამკვეთრად, მაგრამ იყო მზარდი, რაც ასევე შესაძლებელია, რამაც ასევე შესაძლებელი იქონიოს ზეგავლენა ინფლაციაზე. და ამიტომ რეალურად ჩვენ ყურადღება უნდა მივაქციოთ, ვთქვათ, მოლოდინებს, რა მოლოდინები არის ინფლაციის მაჩვენებლის კუთხით და ამ თვალსაზრისით შევძლებთ მხოლოდ ამ მხოლოდ, რომ ვივარაუდოთ რა პროცენტები. აი, წლის ბოლოზე საუბრობდით, რომ 4 წლის წინაც ჰქონდა ასეთი მდგომარეობა. ეხლა როგორია მოლოდინები, იმიტომ რომ უკვე გაზრდილია, მაგალითად, როდესაც კურსებზე ვსაუბრობთ, გარკვეული ცოტა რყევები მოლოდინები ისეთი გაჩნდა და რა არის წლის ბოლომდე მოლოდინი, სად შეიძლება მივიდეთ, მათ შორის სესხების ნაწილშიც, ვალუტის ნაწილშიც და ზოგადად ეს როგორ შეიძლება დაბალანსდეს? ერთი ნაწილი შეგვიძლია ვთქვათ, რომ ეროვნულ ბანკს აქვს მაღალი რეზერვები, ანუ რეზერვების მაღალი დონე აქვს, ანუ რეალურად ეს არის ზუსტად იმისთვის, რომ თუ ვოლატილობა იქნება მოკლევადიანი, ანუ რეალურად ეს არ ფუნდამენტურ ფაქტორებს არ გამოუწვევია, ვთქვათ, ლარის გაუფასურება, ამის შესაჩერებლად რეალურად მზად არის ეროვნული ბანკი. და ამ კუთხით შეგვიძლია ვთქვათ, რომ უკანასკნელ პერიოდში გამოიყენა კიდევაც და ინტერვენციები იყო და ვიხილეთ კიდევაც. მაგრამ მეორე კუთხით შეგვიძლია ვთქვათ, რომ მაინც შესაძლებელია, რომ ანუ აქ მარტოში და ნაწილთან დაკავშირებით, ანუ ქვეყნის შიგნით ვახსენით კიდევაც წინას არჩევნო პერიოდი, მაგრამ ქვეყნის შიგნით არსებულ მდგომარეობაზე მხოლოდ და მხოლოდ არ უნდა გავაკეთოთ აქცენტი და ამას არ ვამბობ შემთხვევით, ესე ვთქვათ, ანუ რეალურად ჩვენ საკმაოდ კარგი მაჩვენებლები
ქონდა რეგიონთან მიმართებაში. როგორც ეკონომიკური ზრდის მაჩვენებლები, ასევე როგორც იცით, უკანასკნელი ორი წლის განმავლობაში საკმაოდ სტაბილური იყო ლარის კურსი, რამაც მისცა კიდევაც საშუალება სხვადასხვა მიმართულებით კიდევ უფრო მეტი შედეგები ასახულიყო. დღეის მდგომარეობით ეს რამდენად აისახება გრძელვადიან პერიოდში? სამოკიდებული იქნება მათ შორის გლობალურ და ლოკალურ დონეზე არსებულ სურათზე. მადლობა. მაგრამ აქაც უნდა ვთქვათ, რომ არის ხა ზაფხულის პერიოდი, ზაფხულის პერიოდში იმპორტის შემცირება არის მაჩვენებელი რეალურად ენერგო მატარებლები, ანუ ენერგეტიკის კუთხით შემცირებულია მოხმარება და შემოდგომას კიდევ უფრო ნათელი იქნება სურათი. მადლობა ბატონო ალეკომ თქვენი დროისთვის. რეკლამის სრულ ახლა გადაცემაში რამდენიმე წუთში არანაკლებ საინტერესო სტუმრებთან ერთად დაუბრუნდებით. გადაცემის წარმოდგენია ალიანს ჯგუფი. გადაცემის სპონსორია სამშენებლო დეველოპერული კომპანია ტექტო ჯგუფი. გადაცემის სპონსორია Garden Hills-ი, საცხოვრებელი უბანი ძველ თბილისში. გადაცემის სპონსორია საცხოვრებელი კომპლექსების მოვლისა და მენეჯმენტის კომპანია Beni Comfort. გაიცანი შენი პირადი ფარმაცევტი. გამარჯობა, მე ვარ ნათია და მზად ვარ პერსონალურად ვიზრუნოთ თქვენს ჯანმრთელობაზე. პირადი ფარმაცევტის დახმარებით რიგის გარეშე მიიღებ პერსონალურ კონსულტაციას როგორც ადგილზე, ასევე სახლიდან გაუსვლელად. მთავარია დაურეკვან მიწერო. ნებისმიერ დროს, ნებისმიერი ადგილიდან და განსაზღვრულ დროს მიიღო შენთვის საჭირო მედიკამენტები და თავის მოვლის საშუალებები სწრაფად, მარტივად და უფასოდ. ავერსის პირადი ფარმაცევტი. თქვენი ჯანმრთელობისთვის. დაკავდით სასურველი აქტივობებით. მიიღეთ გამაჯანსაღებელი პროცედურები და ისარგებლეთ ინდური ალტერნატიული მედიცინით. ჩვენთან გელოდებათ კომფორტი, რომელიც დაიმსახურეთ. Orbich Group-ის ახალი პროექტი თბილისში. Central Park Towers-ი. გახდი ხუთვარსკვლავიანი სასტუმროს მესაკუთრე 1,800,000-ად და მიიღე ყოველწლიური შემოსავალი 400,000. Central Park Towers-ი. 300 მილიონიანი ინფრასტრუქტურით, სადაც განთავსდება ხუთვარსკვლავიანი Hotel Hub-ი 1500 ნომრით. სასტუმრო Radisson Blue. Michelin-ის ვარსკვლავის რესტორნები. ძვირადღირებული ბრენდების მოლი. რეგიონში ყველაზე დიდი მულტიფუნქციური event hall-ი 2500 ადამიანზე. ყველაზე დიდი კაზინო საქართველოში. პრემიუმ კლასის სპა და საოფისე სივრცეები. Central Park Towers-ი. გახდი ხუთვარსკვლავიანი სასტუმროს მესაკუთრე 1,800,000-ად და მიიღე ყოველწლიური შემოსავალი 400,000. მშენებლობა უკვე 12 თვეა აქტიურად მიმდინარეობს. დაგუკავშირდით 591-451-451. 322-200-700. Are you ready to connect to a perfect journey with Turkish Airlines? To feel refreshed? To discover unforgettable flavors? To connect to a journey that's perfect because of you. პორტერი, ERP-ის ექსკლუზიური დისტრიბუტორი საქართველოში. ბიზნეს კონკურენტებს შორის ჯანსაღი კონკურენცია მომხმარებელს ხარისხის და ფასის ფართო არჩევანს სთავაზობს. კონკურენტთა შორის ფარული შეთანხმების შემთხვევაში ზარალდება მომხმარებელი. ხშირ შემთხვევაში იზრდება ფასი და მომხმარებელს ეზღუდება საუკეთესო არჩევანის შესაძლებლობა. თუ გაქვს ინფორმაცია კონკურენციის საწინააღმდეგო შეთანხმების შესახებ, შეგიძლია მიმართოს საქართველოს კონკურენციისა და მომხმარებლის დაცვის სააგენტოს. კონკურენცია ხელს უწყობს სამართლიანი ბიზნეს გარემოს ფორმირებას.
გადაცემის წარმოდგენია ალიანს ჯგუფი. გადაცემის სპონსორია სამშენებლო დეველოპერული კომპანია ტექტო ჯგუფი. გადაცემის სპონსორია Garden Hills-ი, საცხოვრებელი უბანი ძველ თბილისში. გადაცემის სპონსორია საცხოვრებელი კომპლექსების მოვლისა და მენეჯმენტის კომპანია Beni Comforti. რალბინიან საცხოვრებელ სახლებზე მოთხოვნა შემცირებულია, რაც ცნობებს განიცდის. კერძო სახლების ბაზარი რაღირს მიწისფასი თბილისსა და მის შემოგარენში. დეტალებზე პროექტში ინვუდის მართველი პარტნიორი ნიკა ქევხიშვილი შემოგვერდა სტუდიაში და ესევე პირდაპირ ეთერში ჩაგვერთვება ბროკერიჯის მართველი პარტნიორი ილია ინეშვილი. ნიკასთან დავიწყოთ საუბარი. დღემშვიდობისა მადლობა თქვენი დროისთვის. წინა სტუმრებთანაც საუბრობდით, რომ მოთხოვნა ბოლო თვეების განმავლობაში შემცირებულია საცხოვრებელ უძრავ ქონებაზე. რა ტიპის ცნობებს განიცდის? კერძო სახლების ბაზარი მიწისღირებულება მიწაზე მოთხოვნა რა ძლიერ გითხრათ განახლებული ინფორმაცია. წლევანდელი მოთხოვნა რო შევაფასოთ, ალბათ ჯობია რომ ორ ნაწილად გავყოთ განვლილი პერიოდი რა. ეს არის აპრილის ჩათვლით პერიოდი და მაისიდან დღევანდელ დღემდე. ჩვენი სტატისტიკა რაც არის, აპრილის ჩათვლით დაახლოებით წინა წელთან შედარებით მქონდა 10%-იანი ზრდა და მივდიოდით საკმაოდ პოზიტიური მოლოდინები მქონდა. მაისიდან რადიკალურად შეიცვალა სიტუაცია, მოგვეხსენება ყოველას ქვეყანაში ბუნებრივი ესე ვთქვათ არსებული სიტუაცია, პოლიტიკური მოვლენებმა მნიშვნელოვანი გავლენა ჰპოვა და ეს ესე ვთქვათ შემცირებული აქტივობა ივნისშიც გადმოვიდა. მართალია ბოლო ორ კვირაში მეტნაკლებად მოიმატა აქტივობა, მაგრამ მაისი და ივნისი შარშანდელ იგივე პერიოდთან შედარებით მნიშვნელოვნად არის შემცირებული გაყიდვები. ფასებზე თუ იქონია ამან რაიმე გავლენა? ფასებზე ჯერჯერობით გავლენა ამას არ უქონია. ჩვენ არ გვაქვს ისეთი მოლოდინი, რომ ფასები შემცირდება. პირიქით, ჩვენთან კონკრეტულ ჩვენ პროექტში ფასების ზრდა დამოკიდებულია ინფრასტრუქტურის დასრულებაზე, სხვადასხვა ეტაპები გვაქვს და წელს იანვარში გავზარდეთ 10%-ით ფასი, მინიმუმ ერთხელ კიდე გვაქვს დაგეგმილი ფასის ზრდა სადღაც ზაფხულის ბოლოსკენ და იგივე კურსის შენარჩუნებას ვაპირებთ, რადგან ვაკეთებთ აქტიურად იქ ინფრასტრუქტურას. აი, ინფრასტრუქტურა ვახსენეთ, მომხმარებელში ხوارა რაიმე ცვლილებები, რომ აქამდე მიწებზე საკმაოდ დიდი იყო მოთხოვნა და ხوار შეიცვალა და გაჩნდა პირიქით, რომ მაგალითად ან უკვე დასრულებული პროდუქტი იყიდონ, ან შეიძლება მოგმართავენ, რომ თქვენ აგვიშენეთ იმისათვის, რომ დრო დაზოგონ. რაღაც ესე ცვლილებები თუ არის? ჩვენ რასაც ვაკვირდებით მომხმარებელს, ცნობიერება და მოთხოვნილება მნიშვნელოვნად გაზრდილი არის. ან ჩვენთან რომ მოდის უკვე სწორ კითხვებს მომხმარებელი, იქიდან გამომდინარე, რომ პრინციპში იცის რა პროდუქტსაც ვთავაზობთ ჩვენ მათ, ამაში ჩვენ გარკვეულწილად წვლილიც მიგვიძღვის, იმიტომ რომ ყველანაირი მარკეტინგული აქტივობა გვაქვს იქითკენ, რომ მიგვაქვს მომხმარებლამდე სწორედ ის პროდუქტი, რასაც ჩვენ ვაბარებთ. ეს არის მიწისნაკვეთები დასრულებული ინფრასტრუქტურით, ყველანაირი კომუნიკაციით გამრიცხველიანებული, ღობე, ჭიშკარი, საერთო ინფრასტრუქტურა მოწესრიგებული, ასევე გაყიდვის შემდგომი მომსახურება კომპლექსის მოვლა პატრონობის სახით და ეს ყველაფერი მერე ბუნებრივად უკვე მომხმარებლ ველი როდესაც ალტერნატივების არჩევას იწყებს და თქვა სხვა პროექტებს, სხვა ლოკაციებს უყურებს, ბუნებრივია ამ კითხვებს სხვაგანაც სვამს და აქედან გამომდინარე იღებს ბევრად უფრო რაციონალურ გადაწყვეტილებას, ვიდრე თქვა წინა წლებში. მოდი ილიასაც ვკითხოთ. ილია ინეშვილი გვერდდება ასევე პირდაპირ ჩართვით. დღემშვიდობისა ბატონო ილია, მადლობა თქვენი დროისთვის. თქვენი კომპანიის მაგალითზე რა შეგიძლია თქვით, რამდენად არის მოთხოვნა შემცირებული ან გაზრდილი წინა პერიოდთან შედარებით და ფასების ნაწილშიც როგორია ბაზარზე სურათი? გამარჯობათ, მოგესალმებით, მივესალმები თქვენს ტელემაყურებელს. თუ შევაჯავებთ ბოლო ერთი წლის სტატისტიკას მიწისნაკვეთებზე, აბსოლუტურად მზარდია სტატისტიკა გაყიდვების კუთხით. პრინციპში შემიძლია აღნიშნო ისიც, რომ პანდემიის შემდგომ მიწისნაკვეთებზე მოთხოვნა არ შემცირებულა, თუმცა ამ ნაწილში აუცილებლად უნდა გამოიყოს კონკრეტული ტერიტორიები, ხა თუ ჩვენ თუ საუბრობთ სიტყვაზე თბილისში, ლისის თვით მიმდებარე ტერიტორიაზე, რომელიც ბოლო სამი წლის ჩემპიონია, ყველაზე მეტი ტრანზაქციები სიტყვაზე ფიქსირდება, ან თუ გამოყოფთ თუნდაც შემდგომი ასე ვთქვათ ვიცე ჩემპიონი საგურამოს ტერიტორიების და საგურამო და მისი მიმდებარე ტერიტორიებია, თუ ამ ტერიტორიებზე საუბრობთ, მართლაც მოთხოვნა არ შემცირებულა?
თუ არ ჩავთვლით უნიშნელოდ არც ბოლო თვეების განმავლობაში მათ შორის მაისში რომელიც რთული იყო პრინციპში სექტორისთვის არა გლობალურად თუ შევხედავთ ამ სურათს შეიძლება კონკრეტულად რომელიმე დეველოპერს შეუმცირდა გაყიდვები მაგრამ თუ შევხედავთ ამას ზოგად ჭრილში გაყიდვები ასე თქვა მოთხოვნა მიწის ნაკვეთებზე არ შემცირებულა სტაბილურად იზრდება მოთხოვნა როგორც ასე თქვა ვიტყოდი რომ ფასი სტაბილურად მზარდია ამ რეგიონებში მაგალითად თუ ავიღებთ ლიზიტვას და საგურამოს მიმდებარე ტერიტორიებს აქაც ფასი საკმაოდ სტაბილურად იზრდება. რა არის ფასი შეგიძლიათ თქვითხრათ მაგალითად ლისისტვის მიმდებარეს დღეს რა არის კვადრატულის ღირებულება ან საგურამოს შემთხვევაში და ასევე სხვა ლოკაციებიც რომელიც მოთხოვნადია ბოლო თვეების განმავლობაში. კი ბატონო, გეტყვით, ნახეთ ლისისტვას რა შეიძლება ლისისტვის განვითარება გარკვეული პერიოდით იყო შეფერხებული რადგანაც მიმდინარეობდა სივრცის დაგეგმარება მაგ ტერიტორიაზე. და ამ შემდგომ დაიწყო ლიზიტვის განვითარება უკვე ჩარჩოებში მოექცა და რეგულაციების ქვეშ მოექცა და დაიწყო განვითარება ლიზიტვამ როგორც ერთ-ერთმა ელიტარულმა უბანმა. გამამდინარე აქედან მოსახლეობის დიდი ნაწილი, ვისაც პოტენციური მყიდველები არიან და ვისაც უნდა შეძენა მიწის ნაკვეთის, შესაბამისად კერძო სახლის მშენებლობისთვის ამ ტერიტორიაზე, თავისუფლად აქცევს ყურადღებას ამა თუ იმ რეგულაციებს, არის თუ არა რეგულაციები. თუ რეგულაციები არის, თავისუფლად ცხადია რომ რაციონალურად ვითარდება ესა თუ ის მიწის მასივი რომელიც მოექცა ამ ჩარჩოებში. ლიზიტვას თუ ავიღებთ ამ შემთხვევაში რეგულაციებში მოექცა, შიდა კვარტალური გზებიც კი უკვე საკმაოდ განიერი მოითხოვება, მიწის ნაკვეთები 1000 კვადრატულზე ქვევით აზრი არ აქვს დაყოფაზე, იმიტომ რომ ნებართვას არ მოქცევა, შესაბამისად ეს რეგულაციები ქმნის მოთხოვნას იმ ადამიანებისგან, რომლებიც ფასი რა არის ბატონელია მოკლედ თუ შეიძლება და უნდა დაგემშვიდობათ ფასი ლიზიტვაზე გვაქვს ამ ეტაპზე $100-$250 და შემდეგი წლისთვის ალბათ აუცილებლად 20-30%-ით მოიმატებს ფასი და იგივე შემიძლია თქვა საგურამოზე და მიმდებარე ტერიტორიებზეც რომ დაახლოებით ჩვენ ველოდებით 20-30%-ამდე ფასების მზრდას. მადლობა თქვენი დროისთვის ნიკასთან გავაგზავნოთ ისევ საუბარი ნიკა თქვენი მოლოდინები როგორია მიმდინარე მომდევნო პერიოდისთვის აი ილია საუბრობდა რომ 20-30%-ით გაიზრდება თქვენ რა სურათი გაქვთ? ჩვენი მოლოდინიც იგივენაირია დავეთანხმები ილიას ფასების ზრდის ნაწილში. კიდევ ერთხელ ვახსენებ, რომ ჩვენ კონკრეტულ პროექტში ფასის ზრდა დამოკიდებული არის ერთის მხრივ ინფრასტრუქტურის მოწყობაზე და დასრულებაზე, მეორეს მხრივ გაყიდვების შემდგომი ეტაპის გამოტანაზე. ზოგადად ბაზარზე ზოგადი მოლოდინიც ესეთი მაქვს, რომ ფასების შემცირების მოლოდინი მიწის ნაკვეთებზე ნამდვილად არ მაქვს, იმიტომ რომ მიწა არის ასე ვთქვათ შეზღუდული რესურსი და თვითონ არეალები რაც თბილისის გარშემო ვითარდება ინფრასტრუქტურა სადაც აქტიურად კეთდება ესეც პრაქტიკულად შეზღუდულია. რა დარჩა რომელი ტერიტორიები რა შეიძლება იყოს ათვისებული მომავალ პერიოდში? მომავალ პერიოდში ვფიქრობ რომ დიდი პოტენციალი აქვს თბილისის ასე ვთქვათ სამხრეთ ნაწილს თეთრი წყაროს მუნიციპალიტეტის ტერიტორიას მანგლისის მხარეს დღეს აკეთებს რამოდენიმე სივრცითი მოწყობის გეგმა კეთდება საქართველოში, რომელიც გარკვეულწილად განსაზღვრავს თამაშის წესებს და საომავლოდ უნდა ველოდოთ, რომ ამ ტერიტორიებზე მოსახლეობა ვინც ცხოვრობს, მათი გრძელვადიანი ცხოვრების ესე ვთქვათ ხარისხი გაიზრდება და სწორი მიმართულებით განვითარდება სწორედ ეს მიმართულება. მადლობა. მადლობა ნიკა ქევხიშვილს და ილია ინაშვილს გადაცემაში მონაწილეობისთვის. ამჯერად კი გაყიდვებში მარკეტინგის როლზე უნდა ვისაუბროთ. როგორ იცვლება მარკეტინგის როლი ციფრულ სამყაროში, რომელ საკომუნიკაციო არხებში მიმართავენ რეკლამას კომპანიები და რაც ამ შემთხვევაში მნიშვნელოვანია, როგორია წარმატებული მარკეტინგული მაგალითები უძრავ ქონებაში. ამ თემაზე უკვე შემოგვიერთდნენ სტუდიაში სალომე სიხარულიძე, მარკეტერი, საზოგადოებასთან ურთიერთობის სპეციალისტი და გოგა ბერიძე, მარკეტინგული სააგენტო პერფორმანს დამფუძნებელი. მოგესალმებით, მეგობრებო. კარგი ვრცელი წარდგენა გავაკეთე და მოდით პირველ რიგში ვისაუბროთ ციფრულ სამყაროში როგორ შეიცვალა, რა ცვლილებებია ზოგადად და რამდენად დიდი როლი აქვს მარკეტინგს და ციფრული თულები როგორ უნდა გამოვიყენოთ. მოგესალმებით კიდევ ერთხელ, მადლობა მოწვევისთვის. ზოგადად მარკეტინგის როლი დღეს გაცილებით დიდია ვიდრე ეს
იყო ადრე, წლების წლიდან წლამდე ეს კიდე უფრო იზრდება და ძალიან מחარებს. როდესაც ჩვენ დაიწყეთ ამ სფეროში მუშაობა მარკეტერებმა ბევრი წლის წინ ესეთი მნიშვნელოვანი და გააზრებული თითქოს არ იყო კომპანიების მხრიდან მარკეტინგის მნიშვნელობა, რაღაცა ბიზნეს ცალკე იყო, მარკეტინგი ცალკე და მათი თანხვედრა ნელ-ნელა კიდე და უფრო და უფრო დაახლოვდა ამ ორი გოლის როლი ერთმანეთთან. დღეს მარკეტინგის როლი გაცილებით მნიშვნელოვანია და კონკრეტულად თუ ძრავი ქონების სფეროს თუ შევეხებით, ამ შემთხვევაში ეს როლი არ იწყება მაშინ, როდესაც დეველოპერი მოამზადებს პროდუქტს, არქიტექტურას, ყველაფერს და შემდეგ არ უნდა ეძებო მარკეტინგი. მარკეტინგი უნდა მოძებნო მაშინვე, როგორც კი იყიდი მიწას და გადაწყვეტ ამ თუ იმ პროექტის იდეის გაჩენის დღიდან უკვე მარკეტინგი უნდა მის დეველოპერის სექტორში ეს რომ თავიდანვე უნდა დაიწყონ თუ მე აი ამ ბოლო დროს მინდა ვთქვა რომ ეს ასია უმეტესი დეველოპერები ზოგადად ამ გზაზე დგანან რომ ესე ფიქრობენ იმიტომ რომ მარკეტინგის როლი როგორც გითხარით არ არის მხოლოდ ის რომ მე გამზადებულ სუფრაზე რაღაც გაყიდო ხო ეს არის იწება პირველ რიგში მიწის და პროექტის რისერჩით რა ხდება გარშემო, ვინ არიან შენი კონკურენტები, რა ფასს წარმოქმნის დადგენით, ხო? ანუ რა ფასად უნდა გაყიდო ეს პროექტი. გრძელდება არქიტექტურით, ბინების გეგმარებით, ანუ ოპტიმალური გეგმარების შედგენით, აი რისერჩი გაკეთდა და შემდეგ გადაწყვეტილებას იღებს დამკვეთი, რომ არ ღირს ამის შე. კი, მქონია ასეთი შემთხვევა, მქონია, რომ გაკეთდა რისერჩი და გადაწყდა, რომ ამ ადგილას განვითარება არ ღირს და არ მოხდა იმ კონკრეტული ქონების შეძენა. თუმცა, როდესაც ქონების შეძენა ხდება, ამის შემდეგ იწყება ძალიან დიდი სამუშაო მარკეტინგის თუ მარკეტერის, იმიტომ რომ როგორც გითხარით, ფასწარმოქმნიდან დაწყებული, გაგრძელებული არქიტექტურით, ბინების გეგმარებით, მარკეტინგული მასალების მომზადებით, შემდეგ უკვე მარკეტინგული სტრატეგიით და დიჯიტალ სტრატეგიით დამთავრებული, ეს არის დიდი ჯაჭვი, რომელიც მნიშვნელოვანია, რომ მარკეტინგმა გაიაროს კომპანიასთან ერთად. ამ შემთხვევაში გაცილებით მაღალია ეფექტი ორივე მხარისთვის. გოგარა შეიცვალა ბოლო წლების განმავლობაში მარკეტინგის ნაწილში თქვენი გამოცდილება რა საჩვენებს და რომელი არხებია ყველაზე პოპულარული და მოთხოვნადი დღეს ბიზნესის მხრიდან? ბოლო პერიოდში საკმაოდ ბევრი საინტერესო არხი წყარო დაემატა, რომელიც შეიძლება უძრავი ქონების მარკეტინგმა აითვისოს. ადრე თუ პირობითად ტელევიზიის და რადიოს და გაზეთის იქით ვერ მიდიოდა დიდად მარკეტინგი, დღეს უკვე ციფრული სამყაროს განვითარებამ საკმაოდ ბევრი ახალი არხი გააჩინა, როგორც არის Facebook-ი, Instagram-ი, TikTok-ი, Google-ის advertising-ი, Telegram-ი, search engine optimization გვერდებისთვის, კომპანიის web გვერდებისთვის, influencer კამპანიები და ასე შემდეგ, რომლებიც არანაკლებ კი არა უკეთეს შედეგებს დებენ ამ ეტაპზე უკვე ვიდრე სხვა ტრადიციული არხები. რომელია ყველაზე გავრცელებული არხი საქართველოში? რო ხო არის რომ მაგალითად რომელიღაც ქვეყანაში რაღაც სოციალური მედია ყველაზე პოპულარული, ჩვენთან რა არის ყველაზე? ზირდად ეგ დამოკიდებულია ხოლმე იმაზე, თუ იმ ქვეყნის მოქალაქეები იმ კონკრეტულ პლატფორმაზე რამდენად აქტიურობენ. ჩვენთან რადგან საქართველოში ზირდად მყიდველების რაოდენობა მაინც ქართველები არიან, ზირდად ის პლატფორმებია სადაც მეტი იუზერია. ესენია Facebook-ი, Instagram-ი, TikTok-ი საკმაოდ უკვე აქტიურია, იმიტომ რომ არა მხოლოდ მოზარდები, არამედ მილენი ალები, უფრო ზედა თაობა, ჯენზიც, რომელიც უკვე ეკონომიკაში საკმაოდ დიდ კონტრიბუციაში აქვს, ეს ადამიანებიც უკვე TikTok-ს საკმაოდ არიან და ამიტომ ეს პლატფორმაც ძალიან აქტიურად გამოიყენება სოციალური ქსელები დღეს. თუ არის რაღაც კონკრეტული ნიშა დიდი, რომელიც უშუალოდ ტელევიზიის ან რადიოს აუდიტორია შეიძლება იყოს და ეს გადანაწილება როგორია, როდესაც თანხების დახარჯვა ხდება და გაწერა ამ პროგრამებს? ისრაელი, მე ესე ვიტყოდი, რომ უძრავი ქონების კომპანიების სამიზნე აუდიტორია ავტორია ვინც არის ფაქტობრივად 99%-ში წვდება. ვისაც არ წვდება, უმეტეს შემთხვევაში კომპანიის სამიზნე აუდიტორია არ არის. თუმცა მან შეიძლება ითქვას, რომ შემდეგ ესენი როგორც დამხმარე არხები ალბათ ამ კუთხით შეიძლება გამოიყენო ყველა სივრცეში. ხო, აი ძირითადი წყაროა სოციალური ქსელები დღეს რეკლამის.
ჩემი გამოცდილებით ყველაზე უკეთ მუშაობს ინტეგრირებული მარკეტინგული კომუნიკაციები, რომელშიც შედის სოციალური ქსელებიც. ანუ როდესაც შენ რაღაც შენ სტრატეგიას შლი და ყველა არხში გაქვს გაშლილი, გაცილებით მეტია მე საბოლოო ჯამში ეფექტი, იმიტომ რომ იქ იყენებ ტრადიციულ მედიას. თუმცა ეგ ალბათ პროექტის ზომასაც გააჩნია, ხო? პროექტის ზომასაც გააჩნია, ბუნებრივია, პროექტის ზომას და პროექტის გეგმებს გააჩნია. ანუ საომალო გეგმები, რა გაქვს მიზანი ამას გააჩნია, იმიტომ რომ ეხა ჩემ შემთხვევაში მაგალითად მქონია გამოცდილება, რომ დანკავშირებია ვთქვათ კომპანია უძრავი ქონების მიმართულებით, რომ ვილაპარაკოთ და უთხრა, რომ ჭირდება მარკეტინგის კონსულტანტი და შევხვდი მიწის ნაკვეთზე, რომელიც არის ერთი მიწის ნაკვეთი და უნდა ერთი კორპუსის აშენება. ანუ სხვა გეგმა, სხვა კორპუსი, სხვა უბნი, სხვა მიწის არა აქვს. ანუ იმ შემთხვევაში უკვე ჩემ მე დავეხმარე იმაში, რომ დიდი ბანერი გავაკარით ტელეფონის ნომრით და 6 თვეში მან გაყიდა ეს პროექტი. ანუ თუ კომპანიას აქვს ესეთი მოკლევადიანი მიზანი, მაშინ შესაძლოა მხოლოდ Facebook-ი ან ესეთი გაკრული ბანერი ტელეფონის ნომრით მიაღწიოს ამ განაწილება, როგორ ხდება, როგორ ხდება ბიზნესის მაშინ უფრო იაფია სოციალურ ქსელებში რეკლამა ვიდრე ტრადიციულ მედიაში და ასე შემდეგ. აი, როდესაც გეგმავენ რა წილი რაზე იხარჯება. ესეც პროექტის ზომას გააჩნია. ეხლა ვისაც აქვს მაგალითად 20 მიმდინარე პროექტი და გეგმა აქვს 10 წელი ბაზარზე მინიმუმ იყოს, ეხლა იმისთვის სხვა საჭიროებებია და სხვა ბიუჯეტებია რა. პირველში გადანაწილებაზე ერთი საინტერესო ფაქტი რაც მინდა ვთქვა არის ის, რომ ყოველთვის მარკეტინგულად უკეთესია რომ ბიუჯეტის დაახლოებით 15-20% მაინც წავიდეს ახალი წყაროების ათვისებაზე და ექსპერიმენტებზე. იმიტომ რომ მარკეტინგი არის ძალიან სწრაფად განვითარებადი მიმართულება და ხვალ შეიძლება, ოღონდ მართლა ხვალ რო გავიგუძებთ, რაღაც ახალი წყარო აღმოჩნდეს ისეთი, რომელიც ძალიან ბევრი ლიდი შეიძლება მიიღოს დეველოპერმა რა. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ აუცილებელია ამ ბიუჯეტის დივერსიფიკაცია ისეთ გამოცდილ წყაროებზე და შედარებით ახალ ექსპერიმენტებზე. თავარი გამოწვევა სექტორში რა არის, ძალიან მოკლედ შევაჯამოთ. მთავარი გამოწვევა სექტორში ალბათ არის ის, რომ კონკურენცია. Ну, ისე დაუბრუნდები წარსულ დროს, ადრე თუ ქონდა მარკეტერებს იმის ფუფუნება, რომ რაღაცებს ინტუიტიურად შეგრძნების დონეზე ვაკეთებდით, დღეს ამის შესაძლებლობა აღარ არის, იმიტომ რომ დღეს მნიშვნელოვანია შექმნა ბრენდი, რომელიც დგას სწორ ღირებულებებზე, აქვს თანმიმდევრული დროში გაწერილი მარკეტინგული სტრატეგია და ნუ უძრავი ქონების სექტორსა შეეხება, ნუ კონკურენცია მოიხსენებათ, რომ ძალიან მაღალია, ძალიან ბევრი დეველოპერია ბაზარზე და გონია რომ სწორედ ის დეველოპერები დარჩებიან საბოლოოდ ბაზარზე და იქნებიან გრძელვადიანი სიცოცხლის უნარიანები, ვისაც აი ესეთი თანმიმდევრული დროში გადანაწილებული ვინც ასეთ მარკეტინგს მიმართავს დიდია მათი წელი ბაზარზე. არის, ოკეი, ანუ ვინც სტრატეგიულად სწორად მიმართავს მარკეტინგს, კი, არის მათი წელი დიდი. თქვენ თქვით ორი სიტყვით და დავასრულოთ. გამოწევს ხება ფეგულზე არ გობიადე. თუმცა ბევრია ისეთი კომპანია, რომელიც ასეთ პატარები არიან და არ ფიქრობენ, რომ ბრენდის შექმნა მნიშვნელოვანი და ღირებული და აი მათი წელი ალბათ მე დავამატებდი შემის ხრივ, რომ უძრავი ქონების მარკეტი არ ითვისებს ყველა კომპანიას, რა თქმა უნდა არ გულისხმობ, არ ითვისებს ყველა მარკეტინგულ წყაროს, რომელსაც შეუძლია მათი გაყიდვების გაზრდა. არ ვიცი, მაგალითად რო ვთქვათ, search engine ოპტიმიზაცია კომპანიების, რა ვიცი, ნახევარი მაინც არ იყენებს და რეალურად აი მაგალითად Google-ში სიტყვა ბინებს თვეში დაახლოებით 10000 ადამიანი ეძებს. და თქვენ რომ ნახოთ ამ keyword-ებზე რამდენი ბრენდი აქტიურობს Google-ში, ძალიან ცოტა. და რეალურად მოკლედ ბევრი ისეთი რამ არის მარკეტინგულად, რასაც უძრავი ქონების კომპანიები, ესე რომ ვთქვათ, ჟარგონულად მაზავენ მოკლედ რა. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ესეც ან ესეთი სერიოზული გამოწვევაა ბაზარზე. მადლობა თქვენი დროისთვის, საინტერესო პასუხებისთვის. გოგა ბერიძე, სალომე სიხარულიძე იყვნენ ჩვენთან ერთად. ესეთი იყო 18 ივნისის უძრავი ქონების პროსპექტის გამოშვება. ჩვენ წინ ძალიან საინტერესო საღამო გველოდება. ცხადია გულისხმობს საქართველოს თურქეთის მატჩზე ევრო 2024-ზე. წარმატებები ჩვენს ნაკრებს და თითოეულ ჩვენ გვანს 4 მილიონამდე ადამიანი საქართველოსა და მის საზღვრებს გარეთ და დღეს ფეხბურთი ნამდვილად თითოეულ ჩვენ გვანს გვაერთიანებს და იმედია რომ ზეიმის განწყობაც გვექნება საღამო ხანს. წარმატებები საქართველოს ნაკრებს ევროპაზე, რომელიც დამოუკიდებლობის ისტორიაში პირველ თამაშს დღეს დორტმუნდში გამართავს. მადლობა ყურადღებისთვის. უძრავი ქონების პროსპექტი მომავალ სამშაბათამდე. მე კი ორი კვირით გემშვიდობით.
გადაცემის წარმოდგენია ალიანს ჯგუფი. გადაცემის სპონსორია სამშენებლო დეველოპერული კომპანია ტექტო ჯგუფი. გადაცემის სპონსორია Garden Hills-ი, საცხოვრებელი უბანი ძველ თბილისში. გადაცემის სპონსორია საცხოვრებელი კომპლექსების მოვლისა და მენეჯმენტის კომპანია Beni Comfort-ი.